გავარჯო მეგობრებო, მე ვარ G2G, სანამ ვიდეოს დავიწყებთ, გეტყვით რომ ჯორჯია არის ჩვენი პრომო კოდი, რომელზეც მიმდინარეობს 4 AWP-ს გათამაშება. ასევე თამაშდება 2 AWP-ს ზემოდან, უბრალოდ კომენტარები. წარმატებები ყველას. აღწერაში არის დეტალური ინფორმაცია. ამ ვიდეოში კიდე ნახეთ რეებს გავტესტავთ რა. ახალი დანის кейსი არის თუ. სურათია უბრალოდ შეცვლილი და ასევე თათმანები არის და კალაშა არის და აი ესენი რეები არის, არ ვიცი. ასევე შევამჩნიე აი ეს 2 кейსი. თუ არ ვწდები, ნახეთ 2 დოლარ ნახე ორიანი кейსია, აქ ამოდის ბანძობები, ძირითადში ალბათ, ნახე 21%-ში ბანძობა, AWP არის 20 ცენტი, 2 დოლარიანი кейსია და შეიძლება დანა დააქტოს, ხო? მოკლედ, ამებს გავტესტავთ, რა არის, როგორ არის, გაითვალისწინეთ, რომ არის რენდომი, რაც უფრო მეტ кейს გახსნით, უფრო მეტს წააგებთ, არის დიდი რისკი, რა თქმა უნდა, მაგრამ, ნუ, ნახოთ, რეები ამოდის, ასე გაითვალისწინეთ, შეიძლება ჩემთან მაგარი სკინები ამოვიდეს, თქვენთან არ ამოვიდეს, ან თქვენთან ამოვიდეს და ჩემთან არ ამოვიდეს. რენდომია მაინც რა, მაგრამ როგორც მინიმუმ ანუ გაჩვენებ რა ხდება და როგორ ხდება. მოდი 10 ცალს გავუშვებ, 27 დოლარი გადავიხადე. დავაი, მიდი აბა, საინტერესო кейსები რა. მაგრამ რა არის, აგდებს თუ არა რაიმეს რა. ეხა ეს არის 2 დოლარი. 27 დოლარად დააქტო 2 დოლარი. კიდე. მესამე წავალ. ვაფშე აგდებს რამე ეს? აუ, მე кейს დავაგდე. და რა ღირს რომ დავიღო 70. აჰა, თათმანები დააგდო ეხლა რა. ძალიან ბევრი წავაგე რა. ერთი კიდე უნდა დააგდოს, თორე. ოკეი, ოკეი. შეიძლება ვთქვათ, რომ აი ხა კიდე დააგდოს? აღარ, ხო? აი აი ეხლა დააგდოს. არა, მე ვფიქრობ, რომ აი ძალიან ძვირიანი кейსი არის რა. რაღაცნაირად მეძვირება. არა, აშკარად ძვირიანი кейსია. აა, არ ვიცი რა. ანუ იმასთან შედარებით, რაც ამობის, არის ძვირიანი кейსი. მოდი აბა დანის кейსები. 10 ცალი. დავაი გამართლე. ესენი დანარჩენი ყველაფერი არის საშინელება. 25 დოლარს ვიხდი და ვარდება რა. ერთი დანა მაინც დააგდო. დანები რა ღირს? თათმანებზე ძვირები ღირს. ვან. აჰა, ერთი დანა და აო 100 დოლარიანი დანა. დავაი მეორე. მედი. ნუ მოგერიდება. კაი რა. მედი აბა ნახოთ ყოველ შემთხვევაში. ტესტავ თავიდან ბოლომდე რა. ასევე იმ დანის кейსებს გავტესტავ და რამე დავარდება თუ არა კი არა და შეცვლილი არის თუ არა შიგნით რაიმე. მაგას ვნახავ აუცილებლად რა. არაფერი არ ვარდება. კარგი, ეხა დავარდა დანა, რომელიც 99 დოლარია. არა, წაგებაში წავედი. წამო აბა ის დანის кейსები ვნახოთ რა. პირველი აქ შევიდეთ, თათმანებში შევიდეთ. ესე იგი, უბრალოდ ძალიან ბევრი დანები ხო არ არის ჩამაგდებული? არ ვიცი, თითქოს შეცვლილი არის რა, არ მახსოვს. მე მგონი ამდენი იყო ისედაც. აჰა, საფარი მეში დააგდო ბანძობა. ცო, მეც ავაგავს. იმედი არც დაგჭირდება. Right Hotel. Slotteri რო დაიგდო, კაი იქნება. ეს ნახოთ. აჰა, ეს არის კოვერტი? ხო, კოვერტი. 200 დოლარი დავიდა. დავიდა 220 დოლარი. გადავიდა კალაშა. დავინახე ეს ანუბისი, არაფერი ისეთი არ არის. ბიბატო. გავიდა აქედან Classified. აბა. არაფერი არ არის. ეს არის 1.1 და 33-იანი 91. ნუ, not bad. ეს ნახოთ, სურათები არის შეცვლილი ამ кейსებში. ის 2 кейსი ახალია. ოკეი, ეს პროფიტი იყო. ესეც ძველი кейსია იდეაში. 8 დოლარი. ამ თათმანებშიც იგივეა იდეაში და სიახლე არ არის. როგორც ჩანს, მარტო სურათია შეცვლა, ჩერა. დაანცვია. დაანცვია. აქეთ უფრო გაასწორებ. რა ღირს იმპერია? ოო, 700 დოლარი. შევინახოთ, 700 დოლარი გაგია. ფეიტი. არა, ეს იაფილის. აუჩ. კიდევ რამე кейსები ხო არ არის შეცვლილი რა? აი ესეც რა кейსი არის, არ მინდა ხავს. არ ვიცი მართალი გითხრათ, ნახოთ აბა. ნახოთ, გავწესოთ რა. 10 არ მომწოს, ვაფშე არ მომწოს. ძალიან ფენები. აი ეს რა. AI-ის кейსი გაუკეთებიათ, ბიჭო. და რეები ამოდის, ეს ახალი კალაშა ამოდის, M4 ამოდის, კალაშა. ოკეი, ეს არის ძვირი. სტრაფი. აჰა. ო, ეს კარგი იქნება. კარგი, მოკლედ, ჯორჯია პრომოკოდზე მიმდინარეობს გათამაშება რა. ვინც ჩემ პრომოკოდს იყენებს, ისედაც ჩაერთვებიან გათამაშებაში ავტომატურად. არც სკრინის გამოგზავნა, არც კომენტარებს დატოვება, არაფერი. ასევე რენდომ კომენტარებზე მიმდინარეობს ძალიან კარგი გათამაშება. წარმატებები, მადლობა ყველას და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.